საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის და ამერიკულმა ორგანიზაცია Capital Link-მა საქართველოში არსებულ საერთაშორისო და ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან და საექსპერტო საზოგადოებასთან შეხვედრა გამართა. შეხვედრის მიზანს საქართველოს საგარეო სამინისტროს მიერ მიღებული ბრძანების სამართლებრივი და პოლიტიკური შეფასება წარმოადგენს. Capital Link-ის დამფუძნებლის განცხადებით ის კანონი, რომელიც სამინისტრო მიიღო ემიგრანტების რეგისტრაციის პროცესს ხელს უშლის. საქართველოს ხმის საქმიანობას დიდი მნიშვნელობა ენიჭება, ვინაიდან რადგანაც თვითონ ეს ორგანიზაცია დაინტერესებულია იმით, რომ შეიძლება მეტმა საქართველოს მოქალაქემ ცხოვრობენ ისინი საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს ფარგლებს გარეთ მიიღოს მონაწილეობა საპარლამენტო არჩევნებში. ჩვენი ჩამოსვლის მთავარი მიზანი საქართველოს ფარგლებს გარეთ მყოფ ემიგრანტებში მოტივაციის გაზრდა, რათა მათ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში. ჩვენ ამზადებს პეტიციას, რომელიც საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში გადაიგზავნება იმ მოთხოვნით, რომ კვლავ გამარტივდეს ემიგრანტების დარეგისტრირების პროცედურა.